პირველი სტუდია ისევ პირდაპირ ეთერშია, უნდა გადაიხედოს თუ არა პრეზიდენტის უფლებამოსილება შეწყალების აქტთან დაკავშირებით. მოდით გავიგოთ, რას ფიქრობენ ამ თემაზე ჩვენი სტუმრები და ჩვენი სტუმრები არიან ელენე თევდორაძე, შეწყალების კომისიის თავმჯდომარე, ნანა კალკაბაძე, ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისათვის, ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს მოსამართლეთა ერთობის აღმასრულებელი დირექტორი და თამარ გაბისონია, კონსტიტუციის 52 მუხლი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო, რომ მოგდანდით ჩვენთან სტუდიაში და მე 4-ვე თქვენგანთან მექნება ახლა ეს შეკითხვა. დღეს მოქმედი ნორმით პრეზიდენტს პრაქტიკულად აქვს უფლება შეიწყალოს კომისიის გვერდის ავლით, თუნდაც ნებისმიერ დანაშაულში ბრალდებული, ნებისმიერი რაოდენობის ბრალდებული და რაღაც ნებისმიერი რაოდენობით, ხო, ეს ადამიანები. როგორია თქვენი შეფასება? უნდა შეიცვალოს თუ არა რაიმე აი ამ კუთხით, რაზეც დღეს სახალხო დამცველი გამოვიდა ინიციატივით. პირველ რიგში მინდა ქალბატონი ელენეს აზრი მოვისმინო, იმიტომ რომ მან გამოთქვა რეკლამის დროს აღშფოთება იმასთან დაკავშირებით, რომ სურდა პოლიტიკოსებისთვის და კერძოდ კი დეპუტატისთვის გაეცა გარკვეულ შენიშვნებზე პასუხი, ასე რომ თქვენ გაქვთ ხა ამ საშუალება ქალბატონო ელენე. ჯერ მინდა გითხრა, რომ სახალხო დამცველი ჩვენი კომისიის წევრია. მან არჩევის შემდეგ დაესწრო, მე მგონი 5 სხდომას. ძალიან კარგად იცის ჩვენი მუშაობის რეგლამენტი და მეთოდი. და მე ნამდვილად არასდროს არ მომისმენია 8-7 საათის განმავლობაში რაიმე კრიტიკული იმ დებულებისა, რის საფუძველზე ჩვენ მუშაობთ. რას უკავშირებთ მაშინ მის ამ ინიციატივას? მაშინ როდესაც აღნიშნავთ, რომ ამ სხდომებს ესწრება და შენიშვნა არ მოგისმენიათ. მე გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ყველას აღვაშფოთა ჩვენ აი სიურპრიზები, რაც ჩვენ მოგვიმზადა პრეზიდენტმა, როცა პატიმრები იყვნენ შეწყალებულები, ვისაც 2 კვირა გავიდა ციხეში ყოფნისას, ვინც არის ასე ვთქვათ ძებნილი და ასე შემდეგ, პლუს იმას კიდე აჯილდოებენ რაღაცა მაღალი ორდენით. ეს არის, მაგრამ როცა ლაპარაკია, მე ვერ გავიგე, როგორ უნდა შეიზღუდოს პრეზიდენტის აი ეს უფლება მიცემული კონსტიტუციით, რის საფუძველზე, როცა ლაპარაკია, რომ იქ ჩაიწერა მე-7 მუხლი, რომ პრეზიდენტს აქვს კომისიის გვერდით თავის შეწყალება, მე უბრალოდ მოგიყვანთ რამდენიმე მაგალითს და თქვენ მითხარით, აი ეს პრეზიდენტის ნაბიჯი, როგორ იყო ახმული საზოგადოებაში. ირაკლი ბათიაშვილი შეიწყალა პრეზიდენტმა, კომისიას არ განუხილია. გამსახურდია შეიწყალა პრეზიდენტმა, კომისიას არ განუხილია. ეკა ბესელიაშვილი შეიწყალა პრეზიდენტი, კომისიას არ განუხილია. არის რაღაცა მომენტები, როცა პრეზიდენტი იღებს თავის თავზე, არა იმიტომ რომ მას ეს უნდა, არამედ მე ვიცი რომ ამ შემთხვევაში პატრიარქი მიმართა პრეზიდენტს ამ თხოვნით. ანუ თქვენ თუნდაც რაღაც გარკვეული შეზღუდვების დაწესების ან ცვლილების რომელზეც საუბარია წინააღმდეგ. ამაზე გიპასუხებ. იგივე მინისტრი საჯელახსულების დაწესებულებების ბატონი სოზარი ორჯერ თუ სამჯერ მიმართა პრეზიდენტს სიით იმ პატიმრების შეწყალებაზე, ვისაც არ ჰქონდა მოხდილი სასჯელის ნახევარი, ამიტომ კომისია ვერ განიხილავდა, მაგრამ მათ როგორ გითხრათ, კვდებოდნენ პატიმრები, იმდენად მძიმე დაავადება ჰქონდათ და მძიმე მუხლებიც ჰქონდა, მაგრამ აქ იყო ძალიან გონივრული გადაწყვეტილება პრეზიდენტის და მან შეისმინა აი ეს შუამდგომლობა, გაეცნო ალბათ ამ საქმეებს, ასე მგონია, ესე იგი სამედიცინო დასკვნას და შეიწყალა ეს ადამიანები. აქ ლაპარაკია არა იმაზე შეუზღუდოთ, თვითონ პრეზიდენტი უნდა იყოს ის ადამიანი და უნდა უდგებოდეს რაციონალურად და ძალიან როგორ გითხრათ, აი გონივრულად ყველა საკითხის მიმართ. იმიტომ რომ გედევან ფოფხაძე ამბობს, რომ აი მსგავსი გადაწყვეტილებებისგან დაცული, სუბიექტური გადაწყვეტილებებისგან დაცული არც ერთი ადამიანი არ შეიძლებაო იყოსო და შესაბამისად სწორედ აი ამ სუბიექტური გადაწყვეტილებების პრევენციაზე არის ალბათ საუბარი, მაშინ, როდესაც საუბრობენ, რომ გარკვეულწილად რაღაც ცვლილებები შევიდეს შეწყალების აქტის მიღებასთან დაკავშირებით. როცა მე მოусმინე ისევ და
ისევ უჩას, ხო? პატიმარს თუ რა აქვს მოხდილი სასჯელის ნახევარი, კომისია ვერ იხილავს. თუ არ აქვს დადებითი დახასიათება, ამიტომ როცა ჩვენ ციხე გვიგზავნის დახასიათებას, ისიც იღებს რაღაცა პასუხისგებლობას, ხო? თუ აქვს უარყოფითი დახასიათება, ჩვენ ამას ვერ ვიხილავთ. თუ ავიღოთ პატიმარმა თვითონ თქვა, არ დაწერა რომ თხოვნა შეწყალებაზე, ჩვენ არ ვიხილავთ მის საკითხს. მითხარით, კიდე როგორ უნდა იყოს, მე უკვე არ ვიცი, მე პარალელს ვაკეთებდი რამდენჯერმე შევარდნაძის პერიოდიდან და ახლა. მე ნამდვილად კარგად მახსოვს, რომ ბატონი ედუარდი იწყალებდა ზოგჯერ პატიმრებს, ვისი საქმე კომისიას არ გაუვლია, მაგრამ როცა ისწყვეთ და ამის გაკეთებას ის მაინც უგზავნიდა კომისიას თავისი თხოვნით, თავისი რეზოლუციით და ჩვენ რა თქმა უნდა პრეზიდენტის ასე ვთქვათ ახსნა განმარტება ჩვენთვის მისაღები იყო და ჩვენს ხელს ვაწერდით მის გადაწყვეტილებას, ამიტომ ის იღებდა პასუხისგებლობას ჩვენთან ერთად მაინც. ანუ ეს ფორმა თქვენთვის მისაღები იქნება, თუ თქვენთან ერთად იქნება გადაწყვეტილება მიღებული და თქვენ დაადასტურებთ პრეზიდენტის გადაწყვეტილება სულ ერთი ამა თუ იმ პრეზიდენტის არსებულის მომავლის და ასე შემდეგ. მე ვერ გეტყვით, აი კიდე ვამბობ, რას გადაწყვიტავს ახალი პრეზიდენტი. ის ქმნის თავის დებულებას, ის დევს ამ დებულებას, დევს თავის ბრძანებულებაში. რას გადაწყვიტავს ახალი პრეზიდენტი? მე არ ვიცი, მაგრამ თუ ჩვენ ვენდობით ახლა არჩეულ პრეზიდენტს მით უმეტეს მისი გუნდი, მე ვერ გავიგე რა კანონით უნდა შეუზღუდონ მას ეს უფლება. ცოტა გაკვირვებული ვარ. მოდით, სხვა აზრიც მოვისმინოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა გარკვეული ცვლილებები შეტანილი და როგორ შეიძლება შეიცვალოს ეს ნორმა, რა კუთხით, რა პროცედურები უნდა გატარდეს? მოგესალმებით, საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და რთული, ბუნებრივია, ვინაიდან ჩვენ დავდგეთ რეალურად იმ ფაქტის წინაშე, რომ შეწყალების შემთხვევაში ჰქონდა ადგილი ძალიან სუბიექტურ მიდგომას. მე არ მომერიდება ასეთი შეფასების, იმიტომ რომ ნათლად არის აღნიშნული განცხადებაში, რომელსაც პრეზიდენტი ავრცელებს, რომ მისი სუბიექტური მოსაზრებების საფუძველზე იქნა სწორედ ასეთი გადაწყვეტილება მიღებული. სწორედ ამიტომ ნამდვილად ომბუდსმენის ამ შემთხვევაში ინიციატივა არის, მე ვფიქრობ, რომ შესაბამისი და ადეკვატური, იმიტომ რომ ნამდვილად არის საჭირო, რომ გატარდეს გარკვეული ცვლილებები. ძალიან რთულია, რომ შევუძღუდოთ პრეზიდენტს ამისი უფლებამოსილება, მაგრამ გარკვეული პრევენცია ამ საკითხისა, რომ ასეთი სუბიექტური მიდგომები არ იყოს და არ მოხდეს, უნდა იყოს გათვალისწინებული. სწორედ თავი საკითხი ეს სუბიექტური მიდგომებია, რაზეც დღეს უკვე ყველა საუბრობს, აი როგორ უნდა მოხდეს ამის პრევენცია ამ სუბიექტური მიდგომების, როგორ უნდა გაივლოს ეს ზღვარი ჰუმანურობასა და პოლიტიკურ გადაწყვეტილებას შორის თქვენი აზრით? დიახ, უპირველეს ყოვლისა, ვიდრე სწორედ კონკრეტულ რეგულაციებზე ვიმსჯელებდით, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მინდა აღნიშნო, რომელიც სწორედ პრეზიდენტის განცხადებაში არის მითითებული. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც პრეზიდენტმა მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, გარკვეულწილად იგი დაეყრდნო სასამართლოს განაჩენს, იგი ძალიან ხშირად ახსენებს სასამართლოს ამ შემთხვევაში, როგორც ინსტიტუტს, რომლის განაჩენიც გახდა მისი мотиваცია და მისი საფუძველზე მოხდა ასეთი გადაწყვეტილების მიღება. ძალიან ხშირად არის ნახსენებული, მაგალითად პოლიტიკური წნეხის ქვეშ იყო კონკრეტული სასამართლო ამ შემთხვევაში, როდესაც გადაწყვეტილებას იღებდა, ასევე საუბარია, რომ პოლიტიკური კონექტურიდან ცოტა მოშორებით ნამდვილად არ იყო სასამართლო და ძალიან ხშირად ახსენებს, აპელირებს სასამართლოზე და საუბრობს იმ მტკიცებულებებზე, რომელიც სწორედ სასამართლოს საქმეში გამოიყენა, იგი აფასებს ამ მტკიცებულებებს. მე სწორედ ამ საკითხებზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ არა მხოლოდ ის, რომ პატიმართან მიმართ შეიძლება იყოს გარკვეულად განსხვავებული მიდგომა, აქვე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ხელისუფლების დანაწილების პრინციპი. მე არ ვიცი ამ საკითხზე საერთოდ იყო თუ არა მსჯელობა, მაგრამ ეს უფრო სისტემური პრობლემაა თქვენი აზრით? გვაქვს საქმე, ბუნებრივია არა კონკრეტულ ერთ ადამიანის შემთხვევასთან, იმიტომ რომ იგი საუბრობს ძალიან მკვეთრად, ძალიან ხშირად უსვამს ხაზს იმას, რომ სასამართლოს განაჩენი იყო ერთგვარი мотиваცია იმის, რომ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება და მე ვფიქრობ, რომ სასამართლოს დისკრედიტაცია ბუნებრივია შეწყალების აქტით არ უნდა მოხდეს. შეწყალების აქტი უნდა განხორციელდეს, მას აქვს კონსტიტუციური ამისი შესაძლებლობა და უფლება, მაგრამ ეს უნდა იყოს ძალიან დელიკატური მიდგომებით კომისიის დასკვნის საფუძველზე
და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბუნებრივია იმ თუმცა საქმეზე ქალბატონო ელენე მოიყვანა არაერთი მაგალითი, როდესაც კომისიას ესა თუ ის საქმე არ განუხილავს, მაგრამ პრეზიდენტმა მაინც შეიწყალა და რამდენიმე მაგალითი დაასახელა. აი ამ შემთხვევებს რას უშვებთ? სწორედ ეს არის პრობლემა, რომ აი ასეთი შემთხვევებისგან არ უნდა ვიყოთ, უნდა იყოს საზოგადოება დაზღვეული. მე მიწევს ძალიან ბევრ პატიმართან შეხვედრა, შეიძლება რა ვიცი, ყოველკვირეულად ასეც ვთქვა ამ შემთხვევაში და ხშირია შემთხვევები, როდესაც პატიმრები შეიძლება ასე ვთქვათ, წუხან იმასთან დაკავშირებით, რომ არის უსამართლო მიდგომა გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში, რომელიც ეხება გათავისუფლებას. გულისხმობ დროებით ვადაზე ადრე გათავისუფლებას, შეწყალებას, ამნისტიაზეც იყო საუბარი, რომ მათზე არის ასევე საუბარი შთანთქმის პრინციპზე, რომელიც არ გავსწორდა მათ საქმეებზე და ასე შემდეგ და ეს ადამიანები იყოფებიან დახურულ ინსტიტუტებში. ისინი უსმენენ სიახლეებს, იგებენ თუ რა ხდება რეალურად დაწესებულებებში და სწორედ ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ პატიმრებში არ უნდა გავაჩინოთ ჩვენ უსამართლობის განცდა, იმიტომ რომ სუბიექტური გადაწყვეტილება იყოს მიღებული პრეზიდენტისგან და ნებისმიერი შტოსგანებს ამ შემთხვევაში უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ბუნებრივი არის ეს შეწყალების აქტი. ამიტომ რეგულაციები ამიტომ არის სწორედაც საჭირო, გარკვეული შეზღუდვები, რაზეც ომბუდსმენი საუბრობს, მე ვფიქრობ, რომ დასაწესებელია და ნამდვილად განსახილველი საკითხია. ეს არ არის ისეთი საკითხი, რომ თქვათ ძალიან მარტივად რომ უნდა იყოს ასეთი გადაწყვეტილება მიღებული, მაგრამ საკითხი ნამდვილად არის სამსჯელო. რა რეგულაციები უნდა იყოს დაწესებული ამაზე? მეც მაინტერესებს, რა რეგულაციებს გთავაზობთ? ვისაუბრებთ ამაზე ერთი წუთით. მოვისმინოთ ქალბატონი ნანას აზრიც და ასევე მოვისმინოთ ქალბატონი თამარის აზრიც. მე ვიცი ქალბატონი ნანა, რომ თქვენ ახალი რეგულაციების შემოღებას არ ეთანხმებით. რატომ არის მიუღებელი თქვენთვის ასეთი რამ? ჯერ მოდით დავიწყოთ საუბარი იმაზე, რომ როდესაც რაღაცას თავაზობ, იგივე რეგულაციებს, შეზღუდვებს, ეს არის ზოგადი ფრაზები. სანამ არ იქნება კონკრეტიკა, ამაზე მსჯელობა, საერთოდ მგონი სერიოზულობას მოკლებულია. ანუ ჯერ უნდა იყოს შემოთავაზება, რას გვთავაზობენ. რა შეზღუდვებს. საუბრობდა ამასთან დაკავშირებით სახალხო დამცველი, მან ასეთი რამ აღნიშნა, რომ გარკვეული კრიტერიუმები უნდა იყოსო იმ პატიმრებთან მიმართებაში, თუნდაც რომლებიც აღიარებენ დანაშაულს და ითხოვენ პატიებას, იმათგან განსხვავებით, ვინც არ აღიარებს დანაშაულს და არ ითხოვს პატიებას. იცით რა არის? ზუსტად ეს არის ჩვენი კრიტერიუმი. თუ შეიძლება ამას და აზრს დავასრულებ, ეს არ არის. არანაირი კრიტერიუმი, ეს არის უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფრაზები. არსი ამ მუხლის არსებობისა ალბათ ამ შემთხვევაში ომბუდსმენისთვისაც არ არის ბოლომდე გასაგები. რატომ არსებობს ეს მუხლი, ანუ უპირობო უფლება პრეზიდენტისთვის შეწყალების. ეს უნდა არსებობდეს, ეს არსებობს ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში, ვერც ერთ მაგალითს, ვერც ერთი ქვეყნისას ომბუდსმენი ვერ მოიტანს, სადაც რაღაც სხვაგვარი რეგულაციები აგვარებდეს ამას. არის რომ მხოლოდ პრეზიდენტი, ანუ ქვეყნის პირველი პირი აკეთებს ამ ესე იგი შეწყალებას, არის რომ ეს გუბერნატორების დონეზეც არის ეს შეწყალება, მაგრამ ეს არსებობს იმისათვის, რომ ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში, როგორიც არ უნდა იყოს ის, სასამართლო არ შეიძლება იყოს შემუცდარი. ყველა შემთხვევაში, როგორი ესე იგი იდეალურ შემთხვევებთანაც არ უნდა გქონდეს საქმე, არის დასაშვები, რომ სასამართლო შეცდეს, იმიტომ რომ თქვენ აქ სუბიექტურ მიდგომებზე საუბრობდით და სწორედ სასამართლო მოსამართლე გარდა კანონისა პირადი შეხედულებით, პირადი განწყობით აწყებულობს გადაწყვეტილებას განსაჯელის მიმართ. ასე რომ ეს პირადი სუბიექტური ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია იგივე სასამართლო გადაწყვეტილებების დროს. ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ ასეთ შემთხვევაში თვითონ მოსამართლე იყოს შეცდომაში შესული. ანუ დაუშვას უნებლიე შეცდომა და როდესაც შიდა რესურსები ქვეყანაში ამოწურულია იმისათვის, რომ ამ პირზე დადგეს კანონიერი გადაწყვეტილება და ის აღმოჩნდება ციხეში მოსამართლის შეცდომის გამო, ქვეყანაში უნდა არსებობდეს მექანიზმი, რომელიც ამ შეცდომას გამოასწორებს და ეს უნდა ხელეწიფებოდეს ისეთ ადამიანს, რომელსაც აქვს საზოგადოების ყველაზე მაღალი ნდობა. რატომ პრეზიდენტი? იმიტომ რომ ის არის საყოველთაოდ არჩეული ადამიანი და მას ჩააბარეს არა რომელიმე კონკრეტული ერთი ადამიანის ბედი, არამედ მთელი ქვეყნის ბედი. აქედან გამომდინარე, მას ბუნებრივია კონკრეტული ადამიანის ბედსაც უფრო ანდობენ, ვიდრე თუნდაც მოსამართლეს, რომელიც არ არის საყოველთაოდ არჩეული. აქედან გამომდინარე, დიახ, პრეზიდენტს უნდა კონდეს ეს, რაც შეეხება იმ დებულებას, რომელზედაც ქალბატონმა ელენე მისაუბრა, მე ვფიქრობ, ესეც პრეზიდენტის კი არ ვფიქრობ, ეს ასეა. პრეზიდენტის კეთილინება ამას დებულებით დაარეგულირებს, კომისია შექმნის, ერთპიროვნულად გადაწყვეტავს, ეს მისი ნებაა, იმიტომ რომ კონსტიტუციამ ცალსახად განუსაზღვრა, რომ მას აქვს
მისჯილი პატიმრის გათავისუფლების უფლება და შემდგომ ამას ის როგორ დაარეგულირებს, ეს არის მისი უფლება. შევარდნაძის დროს არსებობდა დებულება და სააკაშვილის დროსაც არსებობს, მაგრამ მე ისიც მესმის დახვეწას საჭიროებს ქალბატონი. არანაირ დახვეწას, არა. მე კი არა ვარ მომხრე. თვითონ იდეა რისთვისაც ეს მუხლი არსებობს, თვითონ იდეას ეწინააღმდეგება აქ რაიმე შეზღუდვები, იმიტომ რომ ჩვენ თუ საუბრობთ რა შემთხვევაში შეიძლება პირი იყოს გათავისუფლებული, ამას სხვა კანონმდებლობა ჩვენ გვეუბნება. სხვადასხვა მუხლები, სხვადასხვა დანაშაულისთვის, სხვადასხვა გვარ შეღავათებს ითვალისწინებენ. მაგრამ ეს არსებობს არა შეღავათისთვის, არამედ ეს არსებობს იმისათვის, რომ მოხდეს იმ შეცდომის დანაშაულის არა შეცდომის გამოსწორება, რომელიც შეიძლება დაუშვას. თამარსაც მივცეთ საშუალება და მე აუცილებლად გავაგრძელებ დისკუსიას. მოგესალმებით. მე შევეცდები რომ გავცე თქვენ შეკითხვას პასუხი. უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ ის, რომ შეწყალება ეს არის უმაღლესი ხელისუფალის ძალაუფლების განმახორციელებელი. შესაბამისად, უნდა იყოს ადეკვატურად აღქმული იმ ადამიანის მიერ, ვინც ამ ძალაუფლებას ახორციელებს. ჩვენ გვაქვს იმ შემთხვევასთან საქმე ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ მოხდა გარკვეულწილად პირადი ინტერესების შესაბამისად გადაწყვეტილების მიღება შეწყალების აქცე ხელმოწერის დროს. არ არის აქ საუბარი მხოლოდ ერთზე და ორ საქმეზე, აქ არის საუბარი იმაზე, რომ ბოლო წლის განმავლობაში 2000 პატიმარი იქნა შეწყალებული და ბოლო თვის განმავლობაში 240 პატიმარი. ანუ რომ არა ბაჭყვა ახალაია, რომ არა ის 250 პირი, რომელიც პრეზიდენტმა შეიწყალა. იქნებოდა თუ არა მსგავსი ინიციატივა განხილული, რომელზეც დღეს ისაუბრა საფეხბურთელების. ეს არის ბოროტად გამოყენება იმ უფლებამოსილების, რომელიც მას აქვს. აქ კანონის ხარვეზი კი არ არის, პიროვნების ხარვეზია. ჩვენ ეს ორი რაღაც უნდა გავმიჯნოთ. ჩვენ დავასრულებინათ ხო ხალხო? ჩვენ გვაჩვენა პრაქტიკამ, რომ შესაძლებელია ეს იქნას გამოყენებული ბოროტად შეიძლება ითქვას და თვითნებურად ვიტყოდი. უფრო მეტად. შესაბამისად, პროცედურებს რაც შეეხება, ჩემი აზრია და 52 მუხლის აზრს ვაფიქსირებ, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ უნდა დაიხვეწოს პროცედურები. ქალბატონი ელენე საუბრობდა სხვადასხვა გზით პრეზიდენტთან მისული შეწყალების დოკუმენტებზე, ხო, რომელიც კომისიის გვერდისავლით ხდებოდა. მე ვფიქრობ, რომ ეს თემა თქვენს გაწუხებთ და სხვებსაც აწუხებს, რომ გამჭვირვალე არ არის პროცედურა, როგორ მოხდება პრეზიდენტთან შეწყალების შესახებ დოკუმენტები. შესაბამისად, ეს პროცედურა უნდა გაიწეროს და ვის შეუძლია მიმართოს, რა დოკუმენტები უნდა წარუდგინოს და ეს უნდა იყოს გამჭვირვალე საზოგადოებისთვის. ეს ერთი და მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ უნდა იყოს გამჭვირვალე, როგორ უნდა მოხდეს მეტი კონტროლი საზოგადოებისგან. ჩვენ გვაქვს საქართველოს კონსტიტუცია, რომელიც არის უზენაესი კანონი, გვაქვს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი და გვაქვს კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, რითაც რეგულირდება პრეზიდენტის ბრძანებულებით ის ურთიერთობები. რაც შეწყალებასთან არის დაკავშირებული. კარგი იქნება თუ საკანონმდებლო რეგულაციის ჩარჩოებში მოექცევა. ანუ მე ვგულისხმობ კანონმდებლობის დონეზე დარეგულირდება და არა პრეზიდენტის ვერაიღებული კანონში. მაგას გეუბნებით, დაიწერება პროცედურა. ვერაფერი ვერ ჩაიწერება. დავაფიქსირებ ჩემსას და შემდგომ შეგიძლიათ არ დამეთახმოთ. რეპლიკის სახით უპასუხებ ქალბატონს, ვერა, იმიტომ რომ კონსტიტუცია არის უზენაესი კანონი და ის რა ნორმასაც აწესებს, იმის შეზღუდვის უფლება ქვემდებარე კანონს არ გააჩნია. კონსტიტუცია უნდა შეიცვალოს. ამასაც გიპასუხებ კონსტიტუცია. თამარას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით, როდესაც საკანონმდებლო ცვლილებაზე და რაღაც ამ მხრივ რეგულაციაზე საუბრობს და აუცილებლად გაითვალისწინეთ. რა თქმა უნდა, კონსტიტუციაში მაგას გეუბნებით, პროცედურა, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ვერანაირად ვერ ჩაიწერება. საქართველოს კონსტიტუციაში არის უზენაესი კანონი, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ნებისმიერი სხვა საერთაშორისო ხელშეკრულებაში შეთანხმება ორგანული კანონი, კანონქვემდებარე აქტი უნდა შეესაბამებოდეს და არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს კონსტიტუციას. მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ კონსტიტუცია ადგენს დეკლარირებულ ნორმებს, რომელიც შემდგომ კანონმდებლობით ხდება, რომლის დაზუსტება შემდგომ კანონმდებლობით მე არ საუბრობ იმაზე, რომ შეწყალების უფლებამოსილება პრეზიდენტს აქვს და უნდა ჰქონდეს, იმიტომ რომ კონსტიტუციაში ეს ნორმა დევს. წინააღმდეგ შემთხვევაში საკონსტიტუციო ცვლილებებს მოითხოვდა, ხომ? თუმცა შესაძლებელია დაწესდეს რეგულაცია კანონმდებლის დონეზე და არა კანონქვემდებარე ნორმატიული აქტის დონეზე
დონეზე, რომელიც მის მიმღებ შეუძლია ნებისმიერ დროს შეცვალოს. ანუ საუბარია იმაზე, რომ საკანონმდებლო დონეზე დაწესდეს პროცედურები, ვის შეუძლია მიმართოს. ეს იყოს კანონი, რა თქმა უნდა, საჯარო უნდა იყოს და შესაბამისად ყველა ადამიანს იქნება ხელმისაწვდომობა. ფიქრობთ იმაზე, რაზეც ქალბატონი ელენე საუბრობდა, კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო ეს, მაშინ როდესაც არ მიმართავენ თუნდაც და მაშინ როდესაც არის სრულიად განსხვავებული შემთხვევები და ქალბატონმა ელენემ არაერთი მაგალითი დაასახელა ამ შემთხვევაში. სწორედ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთი და იგივე საკითხი გვაწუხებს ის, რომ სხვადასხვა ორგანოების მხრიდან ხდება პრეზიდენტის ორგანოების არა. სხვადასხვა ადამიანების, ვთქვათ, თუ პატრიარქის ამ ერთხელ შესაბამისად თუ გაიწერება რომ რა გაიწერება? თუ გაიწერება პროცედურა, ვის შეუძლია მიმართოს პრეზიდენტს ვის შეუძლია მიმართოს, თქვენ შეგიძლიათ გქონდეთ თქვენი აზრი, ჩემი აზრით, მნიშვნელოვანია გაიწეროს პროცედურა, ეს პროცედურა იყოს გამჭვირვალე, ვის აქვს უფლებამოსილება მიმართოს პრეზიდენტს შეწყალების მოთხოვნით, რა დოკუმენტი უნდა იყოს წარდგენილი და რა შემთხვევაში. და ასეთ შემთხვევაში და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ მიმართავს შეწყალების შემთხვევაში არავინ პრეზიდენტს, მას არ უნდა ჰქონდეს შეწყალების უფლება, რაზეც თუნდაც ქალბატონი ნანა საუბრობდა, რომ თუ სასამართლო მიიღო რაღაც სუბიექტური მიზეზის გამო არასწორი გადაწყვეტილება ამაზე საინტერესო შეკითხვაა და გავცემ ამ შეკითხვაზე პასუხს. პრეზიდენტის უფლებამოსილებაა თუნდაც კომისია მიმართოს და დაასაბუთოს მისი გადაწყვეტილება, პასუხისმგებლობა შეწყალების აქტის ხელმოწერაზე არის პრეზიდენტზე მოდის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, პრეზიდენტს უფლება აქვს შეიწყალოს, თუმცა საკუთარი ინიციატივით რომ თვითონ არის პასუხისმგებელი, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ პრეზიდენტს უნდა ჰქონდეს ვალდებულება დაასაბუთოს მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. ის რომ საზოგადოებაში ნაზირაზეც საუბრობდა, საზოგადოებაში უსამართლობის შეგრძნებაა, რომ ვერ ხვდება საზოგადოება ვის მიმართ რა კრიტერიუმებით ხორცელდება შეწყალება, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ის რომ მართლმსაჯულების ავტორიტეტი იდგება კითხვის ნიშნის ქვეშ, უნდა ითქვას, გამომდინარე იქიდან, რომ ასე მასშტაბურად მოხდა შეწყალება 2000 ადამიანის და ამავდროულად რამდენიმე დღეში სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების მიღების შემდგომ უკვე ხდება გადაწყვეტილების ფაქტიურად შეცვლა, ხო, აქ ხელისუფლების დანაწილების პრინციპზე არ ვისაუბრებ და ჩარევაზე, მაგრამ და კიდევ ერთზე ქალბატონი ელენე, რასაც თქვენ საუბრობდით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ადამიანი კვდებოდა და მიმართედო. არსებობს კომისია, რომელიც ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ საკითხებს იხილავს და შესაბამისად არ არის აუცილებელი ეს პრეზიდენტმა შეიწყალოს, იმიტომ რომ მე მინდა რომ ეს კომისია ძალიან კარგად მუშაობდეს, ჩვენ მქონდა პრობლემები, ჩვენ გვიწევდა ევროპულ სასამართლოს მიმართვა კონსტიტუციის 52 მუხლს გულისხმობ, იმისთვის რომ მეოთხე სტადია სიმსივნე რო ქონდა დადგენილი ადამიანს, იმ ადამიანს არ უშვებდნენ და ჩვენ